That's it, Brian? შეხედეკი და დაიწყო აგნეს. მთელი დღე სამუშაოზე რვარი უბანისვენებს ხოლმე და სახამოთი მოთ უარაგნავე იწყებს. მოგესალმებით ბავშვი, ამდენ ბავშვებს ახარებს. ხო რა? ხო. გალოგი, მაგრამ მე რომ მულტიპლში მუშაობდი, რა ბავშვებს არ ვახარებდი თუ რა? თუ შეიძლება მაგშენი პატარა პოტენციალი და ნომება ლატავები. სხვათა შორის დედა ჩემს რომ არ დაერეკა, იქ არავინ არ მიგიღებდა, გაიგე? ასე რომ ჩაიჯო. რა როქნა? ხო, შეჭბით მე ვაჭმევინებდი. ახლა ვე მივალ და ჩავაჭმევინებ როგორც საჭიროა. თუ რა არის ერთი ვერ გავიგე ბოლო-ბოლო, ყოველდღე ანიმების გახმოვანება მის გავგონია. მოიცადე ბუასილის სამალი დალიე? არა, ჯერ მეტრო არა. თასონია, მან დაუყანადებს. ხო და გაიგე და უკანა შენ ხარ. მე ახლა რომ მეგხონა უკან გაუკეთონ ხერსი არ არის? ეხლა კიდე მომისმინე დააკრაი. უკვე ხელში მაქვს მოსული შენი ხმა, შენი გახმოვანება და შენი რეაქციები. და იქნებ საბოლოოდ დაგვაძინო ერთი, ჰა? ტოკიოზე გადმორთემ.